პირველ რიგში ქართულ ჯარს მიულოცავ დღევანდელ დღეს დიდი პატივისცემით ჩვენს ვეტერანებს, ჩვენს გმირებს და მათ მაგალითებზე უნდა აღიზარდონ პატრიოტიზმზე, უნდა აღიზარდონ ჩვენი შვილები, ამას ალტერნატივა არ აქვს ამ მოსაზრებას და დიდი მადლობა თითოეულ მათგანს. ასევე დიდი მადლობა მინდა უთხრა იმ 200,000-ზე მეტ მოქალაქეს, საქართველოს მოქალაქეს, რომელმაც გუშინ თემ სოფლიოს და არა მხოლოდ საქართველოს აჩვენეს რამდენად დიდია ერთობის ძალა, რამდენად დიდია სიმართლის ძალა, რამდენად დიდია სამშობლოს სიყვარულის ძალა, ეროვნული იდენტობის და ყველაფერი ქართულის ძალა და რამდენად შეგვიძლია ქართველებმა ამით ვიამაყოთ. დიდი მადლობა იმისათვის, რომ ჩვენი დღევანდელი ოპონენტები ასეთ დღეში არიან, როგორც არიან ამ ხალხის დამნახველები. და დიდი მადლობა იმისათვის, რომ ეს ყველაფერი მათ არა ჩვენ, არამედ მათ უზრუნველყვეს, მათვე მოითხოვეს სხვათა შორის და მათ უზრუნველყვეს, რომ ამდენი ადამიანი გადაჭედილ რუსთაველზე დამდგარიყო და ეთქვათ ერთხელ და სამუდამოდ, რომ დიახ, ჩვენ გვინდა გამჭვირვალობა, დიახ, ჩვენ გვინდა LGBT პროპაგანდის აკრძალვა და დიახ, ჩვენ გვინდა გვემსახურებოდეს ჩვენი ხელისუფალი ისე, რომ ატარებდეს ეროვნულ ინტერესებს და არ მოქმედებდეს არავინ არასდროს ამ ქვეყანაში სხვა ქვეყნების და სხვა ფონდების და სხვა ძალების ინტერესების შესაბამისად. არამედ პირველი ინტერესი უნდა იყოს ქართული ინტერესი, რომელიც უნდა მოვიდეს შესატყვისობაში, შესაბამისობაში ევროპულ სტანდარტებთან, ღირებულებებთან და ჭეშმარიტ ევროპულ ინტერესებთან. და მინდა გავიხსენო, ეხლა რა დღეში არიან, ნუ ესენი რასაც ახერხებენ, ეს ალკე საოცრებაა, ახერხებენ ბჭყალებს, რა თქმა უნდა, რასაც ცდილობენ. ანუ ესენი ცდილობენ თქვან მაგალითად, რადგან არ მოიშალეს ამ რაოდენობაზე ლაპარაკი და თავების თვლა, რომ თურმე ერთ და იგივე რაოდენობა ეტევა გადაჭედილ რუსთაველზე და რესპუბლიკის მოედანზე. აი 10-ჯერ ნაკლებთან დაკავშირებით, ხო უნდა იყო თავხედი, რომ ეს მოახერხო. თავხედობაა, რა თქმა უნდა, ცხურებს რომ ეძახით ხალხო, თქვენ ვიზე და რას, როგორ კადრებს საერთოდ ერთ ქართველს მაინც, სულ რომ რაღაცა შეცდომაში იყოს, როგორ კადრებთ ამას? აი ეს როგორ უნდა იკადროთ? და როგორ ახერხებთ იმას? იმერეთში კოლორიტი ადამიანი რო გარდაიცვლება ხოლმე, პროცესია 500-600 კაციანი სამგლოვირო პროცესია 1 კილომეტრზე იწელება. და ამ გაწელი პროცესიას დაარქვეს 100,000 ადამიანი. და შემდეგ იქ მართლაც 200,000 ადამიანი რომ დადგა და უყურებდა აქცია როგორ მიმდინარეობდა და შეიკრიბა, ამასაც დაარქვეს 100,000 ადამიანი. აი წარმოიდგინეთ, აი რა თავხედი, პიარული თავხედობა ქვია თუ რა ქვია, არ ვიცი. და რა უყოთ იმ ძველ ამბებს, რასაც იგივენაირად ითხოვებოდით და ათხოვებდით ხალხს, როგორც ეგრეთ წოდებული ვითომ რუსული კანონია სინამდვილეში ქართულ კანონთან დაკავშირებით და განშველობის კანონთან დაკავშირებით. არჩევნები გაყალბდა, გაყალბა ისვედმა პარალელ დათვლის მონაცემებმა და არჩევნები გაყალბდაო. ვიღას ახსოვს, ჩაიარა თითქოს არაფერი. არა ტურბულენტობა რამ ხელა მოახერხეს მაშინ. მიშა კვდება და მიშამ გუშინ გამოიტანა სააკაშვილმა, მიხეილ სააკაშვილმა გუშინ კეთილი ინება და აღარ კვდები, კარგად ვარო და გამოიხმო სარჩელი. ის სად არიან ის უცხოელები, სად არიან ის პარტნიორები, წარმომადგენლები, ის ენჯეოები, კვდება მიშა სასწრაფოდ გაათავისუფლეთ, რო იძახოდნენ. სად არიან ამ თხულზე ვინაგებს პასუხს? ის ვეძებ ვინაგებს პასუხს დღეს, რომ კონსტიტუციურ ჩარჩოებში დავაკვირდებით, როგორ გამართება მოვლენები და კონსტიტუციურ ჩარჩოებში დავაბრუნებთ პროცესებსო, ჩვენ ვიზავთ ამასო. გამყალბებელი ისედი აცხადებს ეხლა. ანუ ძალადობით, ფაქტობრივად ძალადობის მოწოდებაზე გადადიან. ვინ ეკითხება ან მოწოდებას, მით უმეტეს ძალადობისას? ვინ იღებს ამაზე პასუხისგებლობას? ისედი რომ ამას აანონსებს ეხლა დღეს, ვინ იღებს, რომელი დონორი იღებს ამაზე პასუხისგებლობას? თუ შეიძლება ვიღაცამ გაქცეს პასუხი, ვინც აფინანსებს ან იმან, ან თავად ისედმა, არატო გააყალბეს თავის დროზე, რითი გააყალბეს, რათან ხებით გააყალბეს და ახლა ვინ იღებს ამაზე პასუხისგებლობას? ამაზე ვინმე გითხრას პასუხი და მე ვილაპარაკოთ გამჭვირვალობა საჭიროა თუ არა. დიახ, ქართველმა ხალხმა გუშინ დაგვიკვეთა. პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით დაგვიკვეთა და გვითხრა: დიახ, თქვენ მიიღებთ კანონს ოჯახური ღირებულებების შესახებ. თქვენ მიიღებთ კანონს გამჭვირვალობის შესახებ. და ერთხელ და სამუდამოდ ყველაფერს დაარქმევთ თავის სახელს და ეროვნულ ინტერესებს არანაცვლებთ არაფერს. ეს დავალება შესრულდება. დიდი მადლობა.